ძვირფასო კომიტეტის წევრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ნემამიბოძეთ განსახილველად წარმოგიდგინოთ მოხსენების პროექტი აფსეკის როლი შავი ზღვის რეგიონში თანამშრომლობის გაღრმავებაში, ამოცანები და პერსპექტივები. თავისი 20 წლიანი მოღვაწეობის აღნიშვნის ფარგლებში აფსეკი განიხილავს შავი ზღვის რეგიონში თანამშრომლობის განვითარებასთან დაკავშირებულ საკითხებს 20 წლიანი გამოცდილების კუთხით. 20 წელი ეს ნამდვილად ისტორიული ვადაა. ეს ის ვადაა, რომლის განმავლობაშიც განითესება მრავალი მოვლენა და რჩება თანამშრომლობისა და ურთიერთჩემოქმედების დიდი გამოცდილება, რომელიც შავი ზღვის აუზის ყველა ხალხს ეკუთვნის და გზას უხსნის მომავალი თანამშრომლობისაკენ. უდავოდ 20 წლის მანძილზე მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა, რომლებიც უნდა იქნეს გათვალისწინებული და გააზრებული. 20 წელი ასევე შემოbrunების ეტაპია ჩვენი ასამბლეისათვის, როდესაც პასუხი უნდა გავცეთ კითხვას, რა გავაკეთეთ და განსაზღვროთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ახალი პერსპექტივები და შესაძლებლობები აღმოვაჩინოთ უკეთესი მომავლისათვის. ამ მოხსენების მიზანია დღეისათვის მიღწეული პროგრესის შეფასება და ერთობლივი გადაწყვეტილებების მიღებაში დღევანდლამდე დაშვებული შეცდომების აღმოფხვრილის მცდელობა. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია ამოცანები ადგილობრივ, ეროვნულ, რეგიონულ და საერთაშორისო დონეებზე ახალი და მომავალი გამოწვევების კონტექსტში. მოხსენებაში ხაზგასმულადაა აღნიშნული შავი ზღვის რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობის შემდგომი განვითარების აუცილებლობა არსებული შესაძლებლობებისა და რესურსების გამოყენების გზით. ასევე ხელსაყრელი ურთიერთშეთანხმებული პირობების შექმნის მეშვეობით. ბისეკის რეგიონში თანამშრომლობის გაღრმავების პროცესში ყველა ქვეყნისა და მხარის ეფექტიანი მონაწილეობის უზრუნველ ყოფისათვის. ვინაიდან მოხსენება თქვენს ხელთაა, ნებამიბოძეთ შევჩერდე მხოლოდ რამოდენიმე მომენტზე, რომელიც მნიშვნელობასაც ხაზი მინდა გაუსვა ამ მოკლე გამოსვლაში. მე მთლიანად არ მოგაცდეთ, მთელ გამოსვლას არ წავიკითხავ და გაქვთ საშუალება თქვენ ამას მთლიანად გაეცნოთ. შავი ზღვის აუზის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობა, რომლის ფარგლებშიც საქმიანობა მიმართულია შავი ზღვის მშვიდობის, სტაბილურობისა და აყვავების ზღვას გარდაქმნისაკენ, არის ურთიერთმოქმედებისა და დიალოგის ინსტრუმენტი მისი წევრი ქვეყნებისათვის საკითხებისა და ინიციატივების ფართო წრისათვის. ეკონომიკური ურთიერთობების ზრდის შედეგად ქვეყნები თანდათანობით უფრო მეტად იხსნებიან პოლიტიკური და ეკონომიკური თანამშრომლობის ინტენსიფიკაციისათვის და ამით ხელს უწყობენ ერთმანეთს აყვავების, სტაბილურობის და ნდობის გაღრმავებას. უწყობენ ხელს სტაბილურობას და ნდობის გაღრმავებას, რითაც იქმნება შერიგების შესაძლებლობები და იზღუდება კონფრონტაციის პერსპექტივები. შავი ზღვის აუზის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციამ თანდათანობით შექმნა აუცილებელი მექანიზმებისა და შეთანხმებების კომპლექსი, რაც მდგრადი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების უზრუნველყოფას, კონტაქტების გაღრმავებას, ცხოვრების სხვადასხვა სფეროებში მრავალმხრივი თანამშრომლობის გააქტიურებას და პოტენციალის ზრდის შესაძლებლობას იძლევა. მთელი რიგი არსებული პრობლემებისა და წინააღმდეგობების მიუხედავად, ეს გვაძლევს საფუძველს უფრო ოპტიმისტურად შევხედოთ რეგიონში თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებს. რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარებას ეფექტიანი წვლილი შეაქვს ქვეყნებს შორის ნდობისა და მეგობრული ურთიერთობების განმტკიცებაში, საერთო ღირებულებისა და ინტერესების ურთიერთწინსვლის საფუძველზე. საზოგადოებრივი ინსტიტუტების განმტკიცება, ეფექტიანი სახელმწიფო მართვა, კანონის უზენაესობა, ეფექტიანი საბაზრო ეკონომიკა, ვაჭრობის, ინვესტიციებისა და კერძო სექტორის განვითარებისათვის პირობების გაუმჯობესება ხელს უწყობენ ერთობლივი პროგრამებისა და პროექტების უფრო ფართო და გაბედულ რეალიზაციას. ზუსტად ამ კონტექსტში შავი ზღვის აუზის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობა, რომლის საქმიანობაც მიმართულია შავი ზღვის მშვიდობის, სტაბილურობისა და აყვავების ზღვად გარდაქმნისაკენ, არის დიალოგისა და თანამშრომლობის გაღრმავების რეალური ინსტრუმენტი მთელი რიგი აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის დღის წესრიგი პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავებისათვის,
რომელიც მიღებულ იქნა სტამბულში 2012 წლის 26 ივნისს, ბისეკის წევრი ქვეყნების სახელმწიფო და მთავრობის მეთაურთა მიერ არის საპროგრამო დოკუმენტი შემდეგი 10 წლისათვის და განსაზღვრავს ერთობლივი მოქმედებების ფარგლებს, რომლებიც აუცილებელია რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობისათვის, ახალი სტიმულის მინიჭებისათვის, მეტი რაოდენობის ინიციატივებისა და კონკრეტული პროექტების მეშვეობით. შავი ზღვის აუზის ქვეყნებს არაერთხელ გამოუცხადებიათ რეგიონული თანამშრომლობის უფრო მაღალი დონისა და ფართო ევროპულ და მსოფლიო სივრცეში შემდგომი ინტეგრაციისაკენ სწრაფვის შესახებ. ბისეკის დინამიური პროცესი მის მიერ ურთიერთმხარდაჭერაზე დაფუძნებულ მთავრობათა შორის, პარლამენტთა შორის, საბანკო, საქმიან და აკადემიურ განზომილებებში წარმოადგენს თანამედროვეობის კომპლექსური და რთული პრობლემების გადაწყვეტის სასარგებლო მექანიზმს. ბისეკის ფარგლებში ძალისხმევის კონცენტრაცია განსაკუთრებულად უნდა მოხდეს კონკრეტულ პრიორიტეტულ პროექტებზე. პირველ რიგში შავი ზღვის ირგვლივ წრიული ავტომაგისტრალის განვითარების, შავი ზღვის ნავსადგურებს შორის რეგულარული სამგზავრო მიმოსვლის, განახლების და შავი ზღვის ელექტროენერგეტიკული წრის პროექტის რეალიზაციის ჩათვლით. ინფრასტრუქტურის სფეროში ბისეკის ძირითადი პროექტების განხორციელებაში დღეისათვის მიღწეული წარმატებები გვანიჭებს რწმენას დასახული მიზნების შემდგომ მიღწევასთან დაკავშირებით. პარლამენტებისა და საპარლამენტო ასამბლეების წინ დგას მნიშვნელოვანი ამოცანა. საკანონმდებლო ცვლილებების, თანხმობისა და ერთსულოვნების ხელშეწყობა მდგრადი ეკონომიკური ზრდისათვის. შავი ზღვის აუზის რეგიონში და ყოველ ცალკე აღებულ წევრ ქვეყანაში რეგიონული ინტეგრაციისათვისა და ძლიერი სიცოცხლისუნარიანი სამოქალაქო საზოგადოების, როგორც რეგიონში პოლიტიკური სტაბილურობის საიმედო საფუძვლის ჩამოყალიბებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია კოორდინაციისა და ურთიერთქმედების დონის ამაღლება ბისეკის ორგანიზაციის, ბისეკის საპარლამენტო ასამბლეის, პაფსეკის, ბიზნეს საბჭოს, შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკის და შავი ზღვის კვლევის საერთაშორისო ცენტრს შორის თითოეული ზემოხსენებული დაწესებულებების მნიშვნელოვანი როლისა და პოტენციალის გათვალისწინებით, მათი მრავალმხრივი და სხვადასხვაგვარი გამოცდილებისა და სპეციალური ცოდნის საფუძველზე აუცილებელია თანამშრომლობის აქტუალურ პრობლემასთან დაკავშირებული ინფორმაციისა და ცოდნის გაცვლის და საერთო მიზნების წამოყენებისა და მიღწევების ეფექტიანი კოორდინაციის უზრუნველყოფა. აუცილებელია ძალისხმევა ბისეკის დღის წესრიგის განსაზღვრის საკითხებში მეტი შეთანხმებულობისა და კოორდინაციისათვის, რათა ბისეკის მიერ განხილულ საკითხებსა და პროექტებს დაემატოს პაფსეკის ინიციატივები. ასევე ურთიერთმოქმედებისა და პარტნიორული ურთიერთობების წინსვლისათვის მნიშვნელოვანია წევრი ქვეყნების აუცილებელი ანგარიშგების უზრუნველყოფა და ერთობლივი ძალისხმევის აქტივიზაცია. ბისეკის საპროგრამო დოკუმენტის ბისეკის ეკონომიკური დღის წესრიგი პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავებისათვის ცხოვრებაში გატარების ძალისხმევა უნდა აისახოს რეგიონულ და ეროვნულ სტრატეგიებში და განამტკიცოს პარლამენტთა და მთავრობათა დასახული კურსისადმი ერთგულება, შესაბამისი ნორმატიული სრულყოფრივი ბაზის შექმნის, არსებული შეთანხმებებისა და ვალდებულებების შემუშავების და რეალიზაციის გზით. ასევე მოქმედებების დუბლირების თავიდან ასაცილებლად. მინდა განსაკუთრებულად აღვნიშნო ის, რომ ერთობლივი საქმიანობა თანასწორობისა და საერთო სტრატეგიის საფუძველზე განაპირობებს ამოცანათა შესრულების წარმატებასა და თანამშრომლობის სასურველი დონის მიღწევას. ამიტომ საპარლამენტო ასამბლეამ და ეროვნულმა პარლამენტებმა უნდა გამოიყენონ თავიანთი შესაძლებლობები და შეიტანონ წვლილი ასამბლეის სტატუსის გამტკიცებაში, აუცილებელი გადაწყვეტილებების მიღების საფუძველზე. აფსეკისა და მისი საერთაშორისო სამდივნო საქმიანობის ეფექტიანობის ამაღლებისათვის. ეს აუცილებელია კონკრეტული შედეგების მიღწევისა და პრაქტიკული ძალისხმევის დონის ამაღლებისთვის. ბისეკის ქვეყნების პარლამენტებმა და მთავრობებმა მაქსიმალურად უნდა გამოიყენონ თავიანთი შესაძლებლობები შავი ზღვის რეგიონში ეკონომიკური ინტეგრაციის გააქტიურებისათვის, მშვიდობის, უსაფრთხოებისა და პოლიტიკური სტაბილურობის გამტკიცების პროცესის კონსოლიდაციის მიზნით,
წევრ ქვეყნებს შორის სინერგიის გაძლიერების გზით შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ამოცანების წარმატებული რეალიზაციისათვის. ასამბლეამ უფრო მჭიდროდ უნდა ითანამშრომლოს ბისეკთან და მასთან დაკავშირებულ ორგანოებთან. ბისეკის ეკონომიკური უწყება ბისეკის გაფართოებულ პარტნიორობამდე ეფექტიანად განახორციელების პროცესში, რომელიც წარმოადგენს წევრი ქვეყნების სამომავლო მოქმედების პროგრამას. აფსეკმა მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს საზოგადოების ფართო მონაწილეობისა და მათთვის ბისეკისა და აფსეკის რეგიონში საქმიანობის შესახებ საერთო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას შავი ზღვის თანამშრომლობის იდეებისა და მიზნების წინსვლისათვის. ეს თავის მხრივ მოითხოვს რეგიონული, ეროვნული და ადგილობრივი ხელისუფლებების, არასამთავრობო ორგანიზაციების, ბიზნესისა და სამრეწველო წრეების, სამეცნიერო-ტექნიკური განვითარების, ახალგაზრდობის, მასობრივი საინფორმაციო საშუალებების ეფექტურად ჩართვასა და აქტიურ მონაწილეობას. ამ კონტექსტში შეიძლება განხილულ იქნეს წინადადება აფსეკის ინიციატივების განახლების შესახებ სხვადასხვა სფეროებსა და სხვადასხვა დონეზე თანამშრომლობის გამტკიცების თაობაზე. ასევე მნიშვნელოვანია რეგიონულ საინტეგრაციო პროცესში უფრო აქტიური როლი მიენიჭოს სამოქალაქო საზოგადოებას. სამოქალაქო საზოგადოების მზარდი მონაწილეობა შავი ზღვის რეგიონში ხელს შეუწყობს სოლიდარობის გაღრმავებას შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის მიზნებისა და ამოცანების მისაღწევად. იმედი მაქვს, რომ დისკუსიის მსვლელობაში ჩვენ შევძლებთ გავამდიდროთ მოხსენება დამატებითი ინფორმაციით. აუცილებლობის შემთხვევაში შევიტანოთ მასში ნებისმიერი ცვლილებები, რათა სრულად იქნეს ასახული ყველა აქ დამსწრე ნაციონალური დელეგაციის პოზიცია. ჩვენ ყურადღებით გავეცდომით ყველა ამ შენიშვნას, ყველა ამ წინადადებას, რეკომენდაციას და ალბათ უფრო ეს მოხსენება იქნება დატვირთული და საინტერესო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის.